Moje Lilia Georgiadis სახელმწიფოს ყვარელში და რაც მომეწონა ეგარი ტახტი ბუხარი და ეს ბუხარი ეს ტახტი მუთაქებით და ბალიშებით და ეს ქონდა ეგრევე გამახსენდა კაცი ადამიანი და ლუარსა ტარკარიძე ფოტოჟურნალისტი ლიასაც ძალიან უყვარდა გორაობა ორჯერ თუ რომ მუშაობას დაასრულებდა მთელი ერთ კვირა შეიძლება საერთ არაფერი ეკეთებინა ძალიან საინტერესო მუზეუმია ძალიან კარგი მუზეუმია ღირს ნახვა ნამდვილად ბევრ რაღაცას გვყვება.